მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მივარ ჯეოზახიდია ვიდეოში. ხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი Minecraft ჯუმბერასთან ერთად ჯუმბერ. ეი, მესვრი ბიჭო. სასტი გამარჯობა. აუ, შენობა შენ იარაღი საიდან მოიყვანე აქეთი მენა. მოკეთ მეგობრებო, ეს ვიდეო აუცილებლად დალიქით გამოიწვეთ. ჩემი არხი ჯუმბერას არხი, მოდით ავიყვანოთ აი ეს ვიდეო მეგობრებო. ზუსტად 1500 ლაიქზე. ძაა მაგათ უყვედა ქვევით ჩავარდით შენობა შენა. მოკეთ ავიყვანოთ ეს ვიდეო 1500 ლაიქზე. ყველა მგლიჯით ლაიქის ღილაკებს გამოიწვეთ ჩვენი არხები ვეჭვეთ. დღეს PUBG-ის იღბლიანი ბლოკი და Brawl Stars-ის იღბლიანი ბლოკები გვაქვს და 1500 ლაიქი აქაც წერია და მე PUBG-ს ავირჩიე წინაზე Brawl Stars-ი გავხსენინ და ეხა PUBG გვინ და აი პრინციპში დავიწყოთ. დავაი 1 2 3. მერე ჰა. ეს რა არის? ეი რაღაც განძი ვიპოვე. შენობა შენ ნახე. ნახევა. შენს უკანა. მე მოძებნე მერე. კარგით წავა. არ მოყდი შენობა. დანაირად შეთერი ხარ. აი ჩემსაც ნუ გახსნი, გთხო აი გთხო უკვე რა. ჩემი, ეს ნუბო, შენი შენია რა, ყომე. მე არ ხსნი შენებს, როცა გავხსნი, მაშინ გახსენი. არა მინდა ძმა, კარგ რაღაცაში არ დამიძახე. მას აუწყეთ. ოკეი. ოუ. ეპიკ. ეს მგონი მოვიგე მეგობრებო. ერთან ერთ იმაში თუ რა ქვია მაგას ვითამაშეთ ერთჯერამდე. მაშინ მოიჭველი ვიგებ. კაი, ამას არ გამოვიყებ, მე ჩეთერობა. ე. გადი, ძიჯო. არაფერი არ მოგივიდა? დაიწი მაინც შენ ბშინა. ეგ რა ხმალი გაქვს ბიჭო? ძალიან PUBG ხა ნახე რეებს გაიკეთებს, ძალიან არაღებს თუ ძალით ავირჩი PUBG. გადი შენ ბშინა. აბა დაცდა არტყე უკანე. რა დაცდა არტყა, არა კიდე. ბიჭო, იმენა რაღაცნაირად. აჰა, ესეც კარგია. ბიჭო, მაგრამ მეკინი არ მაგ. აუ, ემერა, აუ ბიჭო, არაფერს არ მიგდებ წესიერს. გამომ, კურდღელმა მომკლა. შენობა შენა, კურდღელი შენზე ძლიერია. გეუბნები და არ გჯერა. საათ კურდღელი და საათ შენ შენობა შენა. ვიზე ძლიერია კურდღელი? შენზე. ეხა ყველა რა გიქნა ისაა. ოპა. ой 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 ზუსტად ტიენტის გადამოვახტი. აუ ეს ვინ? აუ კურდღელმა მომკლა მეც. დანაირი კურდღელი. კურდღელი შენზე ძლიერი რა არიცი? ოკეი, დავაი. ეს რა არის ბიჭო? ეს რა არის? რა დეგენერატობა რაღაც დამივარდა ბიჭო იმენა. არა და ბიჭო PUBG-ის იღბლიანი ბლოკები მაქვს და ხო უნდა და დონტს. PUBG უიღბლოა. რა უიღბლოა, ძმაო? ეხა რა მომეხიდა მეცეთ, რა მომივიდა? ოი. ეს რა არის? Oh my god, ეს არ გავმაზეთ მეგობრებო. ხო იცით ხარ ებიც მოხდება. დათმა მომკლა სათხარ. ნუ ბიხრო ხარ მაგიტო, ძმაო, და რატო მაგდებ შენ ნაგლობავშო? აა ბრძოლობთ. ბოლოშია ბრძოლა შენობაში. ეგ ცხენი დაფრინავს შენი მიდან, ე. იგით გახედე მალე. იგით გახედე ცხენი დაფრინავს. ვიცი, ვიცი. ბეიბი. ეს რა არის? აგის გამშურს ვიცებნა. ოო. დავიდა. სერიოზული რაღაცა არის. პირი მოკვათ. მოდი აბა ერთი წამი. გადი, ჰა, ვანცობა ხო ხედა? რა პანზობა? ასე მე ახლა. ბიჭო, სპიდი მაქვს. ამ ხმალი, ეს ხმალი რა ვიღე? რა ქვია მაგას? სპიდი მომემატა რაღაცნაირად, შეკარა ვარ უკვე. ხმალი მაგარი ხმალი ხანდეს. აი, ეს აქ იყოს. აუ, აუ. აი, ესენი გადავაგდეთ, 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 გადავაგდეთ. ნუ ეს ცუდია, ესენი კარგია. აი, აი, მომივარა. ესეც ასე ამას დავაყენებ. ნახტობს ის რუს ვიღაცა, ე. შენ დაფრინავს. ვაიმე, ეს ვინ არის? მოკალე. ეს ვინ არის, ბიჭო? ჰა? ეს საიდან მოვიდა? მე დავასპაუნე. აუ, ნახე რა მომივიდა. აუ, ეს შალკერები უნდა მოკლათ, ე? მე შეიძლება. აი და X spawn point-ი დავუძათ უკვე. აუ, შენ კიდე ჩემს უკანე ყავი. მე ზევითაში რანუბია რა, პროსტა რა, რანუბია რა.
აი ხო წავა. ჩალკერები სად არიანა ვა? ზევით. განდნო მიტყავ ხა ჩალკერი ხა უნდა მო. აი გრეხი ხა. მე რა ქალი ხა ჩალკერები. აუ ხა მომივიდა. კაი იქით უნდა გავიდე. ოპა, ოპანიტები. აუ ეს ასე გააგრძელდება ბიჭო, კაი მეღატავები? შალკერები მოკალი შენ უბოშინა. დაც ტეპე მოვალდა მოკლავ. სპაუნ პოინტს დავიდგავ თან. სად მოხვალ ტეპე? სპაუნ პოინტი მეც დავდოთ. აუ ჩემი ის აიღე? აუ რა გიღია, ნუბიხარ. ნუბიხარ. ოღონდ მაგას მოვალე ხა წაგარცმე მაგის გამოე. მე უეჭველი წამართვი. ჩემი ბოუა აიღე შენ. არა მიღია და დამეხმარე ამათ მოკლაში რა, რიტო რასაცელია. ბიჭო, შენ გაკაინივთები და შენ რა მოკლა. აი, წავედი მაშინ. არ მაინტერესებს, ამის მე რაფერში არ გეხმარები. ამის მე ვაფში აღარ დაფიქრე. აუ ნახე რა. რა ნუბი ბავში. აი ეს რა არის? აუ რა ცუდი რაღაც. ვაიმე. მოდი. აუ რატომ მოკვდი? რაღაცა უნდა დამეტეს და შენზე. ტეპე მოდი. აჰა დავარწმუნე. როგორ? ოო, ეგ რა ხმალი გაქვს, ბიჭო? ჰა? ძალიან მაგარი ხმალი. აი, ფრინავი ცხენი და დასპაუნდა იქითე. კიდე. და მოკალი მე რაც ჩალეჩ. ოო. ოფ. ეგ რას გაგვიკეთებს ხალხო ხო ხდებით? ე, ძაღლებს რა უნდა ჩემგან? ანუ ვირო ხარ მაგიტომ მოვიდნენ. всё წავიდნენ ეგრევე. მე გავაჩერე, თორე წავიდნენ არა ის. კარგით. ეს ვინ არის? ბოუ ქვიამ. აუ ეს ბოუ ვინ არის? აუ რა მომივიდა ხა დაიხჩობი. ბიჭი ხა დაიხჩობი კი არა. ყველა ჩემი ძაღლიც მოკვდა. კარგია. კარგია. აუ ეს მოკალით რა. აუ რა ეფსაკეთები მენა. ერთი кай ხო არაფერი არ ამოგივა შენ. იმინე ყველაზე ცუდი რაღაცები სულ. რა? მოუკუდი. кай ბიჭო, მაგდებ თუ რა ჩალეჩები ხო? დამაცა ორი წამი რა. შენ ორ ჩიკოე. მიყავ ბიჭო და რა რა მაცადე. სად გიყა მე ბოლოში ვარ გასული უკვე. აბა ვინ არის, ვინ მიტყავს ეს ვინ არის? მე გავედი უკვე. არა. კაროჩე რა. მე დავამთავრე. მოდი ვარ შენ უბოში ამაცადე ხარ ები გიყო. რეებს გაიკეთე პროსტა. ამე წესიერი რაღაცები. ე ბიჭო, რამე წესიერი ხო უნდა და აგდო. აი ეს ვექსი ვინ არის ვექსი? ბიჭო, გაათენი ხოლმე რა, ჯუმბე რა, ნუ ბიხარ. მოგწონს თუ იმა თუ რა. მე ხელს არ მიშლი შენ ხარ ნუბი. ეციმაში უფრო კარგად თამაშობ. კარგად კი არა, ნუბურად თამაშობ შენ უბოშინა. რა ის კარგად თამაშობ. ხო? აუ, მინდა რომ ორჩედა, მაგრამ ვერ ვასწრებ. ხუთი ბონუსი. ტეპე მოვალ შენთან. აუ, ამაზე кай ხა ვერაფერს ვერ დამეკიდებდა რა. кай, ესე იგი ეს ასე. ესენი არა. აუ, ეს ვინ არის? დებილი ვიღაცა არის, ბიჭო. რა მოკლა ამ პატარა რაღაც? აუ ეს. შენ ნუკლა მე რატომ მკლა? მე ხო არ მომიკლიხ. კიდე ქიხმანდ. ბიჭო, შენ რომ მიტყვა ვექსია თუ ბექსია თუ ვიღაცა მომზდებს და მკლავ. აჰა, მაგან როგორ იმას გიქნა რა ნუბი ხარ მართლა. წაიყვანე შენი კრიპერი. მოდი არ ეს ასე. ინფინიტი lucky bow ეს ასე. ეს დავაყენე. ბიჭო, რომელიც ვესროლო? ეხა ძალიან საინტერესოა. აუ, ისრები რა, ერთი ის არის მომე რა. არა მაქვს ბიჭო. დავაი დავიწყოთ, კაროჩ დალიე რაღაცეები, რაც გქაქ დასალევი. აა ესეც ასე. ამასაც ავიღებ. ამასაც იქ დავაგდებ. არა მაქვს. თითქმის მეც იგივენაინად. დავაი. რომიც არ მაქვს. Давай, let's go. Давай.
აუ რა გააკეთე, რას ჩალიჩო. ოუ. რა გააკეთე, ვერაფერს ვერ ხედავ. ხარ, აი გრეცნული. ეს რა გააკეთე შენობაშენა? ორი ფოუშენები დავყარე სპეციალურად, მოდი აქ. რა ნაირად არ კვდები? რა ხმალი გაქვს, ე? ოქროს ვაშლი მაქვს შეჭმული, ყველა ძლიერი ოქროს ვაშლი. ე, რა ხმებს გამოძებს? კრეატივში ხარ? არა. აა, რაღაც ეფექტი მაქვს და ვერ გირთხავ, არა. არა. შეჭმა მოასწარი. აი ხა გირთხავ და დაგერხა. ე. რატომ ვეღარ გი? ვერ გირთხავდი. აბა, რა გეგონა, ბიჭო? დიაკ. რაღაც ეფექტი მომიცა და ვეღარ გირთხავდი. ოდა ევე ეფექტი მომ. ოხ, ჩემო. ე. სადახტი ძმა. ოდიაკ. გადავს. 2-1, 2-1 რა გადარჩი ის? 2-2. რა 2-2, 2-1 იყო? მე ორჯერ მომკალი. რა ორჯერ მომკალი? ერთხელ მომკალი. გადაახვევი ვიდეო ორჯერ მომკალი. მე არა ძმა, ორი ბოლოა ეს. ორჯერ. მაიც გადი. ეს ხო 2-2 და გადამწყვეტი. არა, არა, 2-1, 2-1. აღარაფერი ეფექტები არ მაქვს. 2-1. ეფექტები არ მაინტერესებს. დავაი. დავიდა, მოდი. ოპა. აუ, მოკვდები ხა. არა. ე, შენ, კაროჩე, მოვიგე მეგობრებო. რანაირად მოიგე? მე მესამე და გადამწყვეტი, მესამე და ბოლო, წავი. არა, დაი წავიხილო მე მაცალე. 1 HP საჭმელი არ მაქვს ვაფშე. საჭმელი მომე რამე რო ავიხილო რა. მეც არა მაქვს. Kill დაწე და ეგერ. აჰა. კაი, სამი, 2, 1 დაიწყეთ. მოდი აქ. დავაი. აუ რა ვქენი. აი გრე. შენუბოში. აი ცა ტორტი მქონდა სადამ აქ? სარიც არ მაქვს. ჩაიდან ვიტო. აბა რა გეგონა. შენუბოშენა პრო არ, პრო. მოდი აქ. მიდი, მიდი გესროლო, მოდი. აუ ნახე სად არის რა. ნამდვილი პროვები ეს თამაშობენ ბიჭო. ვაი ვაი, უკვდები, უკვდები. ჩავარდი. არა. ერთი HP დაურჩი. მე ბლოკში მოუკვდი ბიჭო, ბლოკში გავიჭედი და ასე მოუკვდი. აბა რა, ეგ გავთვალე მე. მოკეთენ გორე, ოთო მოგიწონ თესი და ალცი დაალიქით გამოიწოდე. ჩემი ხი ჯუმბერს არ ხი გვერდთ არის ვიდეოები ეგეც აქ და ალცი და ბაყი და ბაყო ბაი. კარგად.